ამბის ცნობა ტარიელისაგან ნესტან-დარეჯანის დაკარგვისა. ესე კაცნი გამეგზავნეს გონებასა გავეშმაგე, რომე მისი ვერ ამეცნა ამას უფრო დავედაგე. მას ზღუდესა გარდავადეგ მინდორ თაკე რომ ევაგე. მესმა საქმე საშინელი თუმცა თავი ვერ წავაგე. გამოჩნდეს ორნი ქვეითნი, მე მივეგებე წინარე. ქალი ხვა ერთსა მონასა, ცანმცა თუ მოღმა ვინარე. თავგაგლეჯილი ასმათი, პირსა, სისხლ ჩამომდინარე, აღარ მიყივლა ღიმილით, არც აღა გამიცინარე. იგი ვნახე, დავებნივე, გონებანი გამიშმაგნა. შორით ვუხმე რაში განვართ, ანუ ცეცხლმან რად დაგვდაგნა. მან საბრალოდ შემომტირნა, ძლივ სიტყვანი გამოაგნა, მითხრა: ღმერთმან სიმრგვლე ცისა, ჩვენთვის რისხვით წამოგრაგნა. ახლოს მივე, კვლაცა ვკითხე, რაში განვართ, თქვი მართალი. კვლა საბრალოდ ამიტირდა, კვლა მოედო ამით ჰალი. დიდხანს სიტყვა ვერ ამითხრა მისთა ჭირთა ნაათალი. მკერდსა წითლად უღებუიდა სისხლი, ღაწვთა ნაწვეთალი. მერმე მითხრა, მოგახსენებ ესე რად მცა დაგიმალე. მაგრა ვითა გაგახარნე, შენცა აგრე შემიწყალე. ნუ მაცოცხლებ, ნუ დამარჩენ, შემიხვეწე, შემიბრალე. დამხსენ ჩემსა საწუთროსა, ღმერთსა შენსა მიავალე. მიამბო ოდეს სასიძო მოჰკალ და ხმა დაგივარდა, მეფესა ესმა აიჭრა მართ მისგან გასატკივარდა. შენ დაგიზახნა მიხმეთო, ხმა მაღლად გახმამყივარდა. მოგნახეს შინა ვერ გპოვეს, მით მეფე გამოჩივარდა. ჰკადრეს აქა აღარ არის, კარნი სადმე გაუვლიან. მეფე ბრძანებს, ვიცი, მეტად კარგად შემიგნიან. მას უყვარდა ქალი ჩემი სისხლნი ველთა მოუღვრიან. რა ნახიან ერთმან ერთი, არ შეხედვა ვერ დათმიან. აწ თავმან ჩემმან მას მოკლავ, ჩემად დადვინცა მადესა. მე ღმრთისა ვუთხარ დაუბამს მას ეშმაკისა ბადესა. მათ ბოსკუროთა ასეთი რა მისცეს რა უქადესა, თუ დავარჩინო ღმერთი ვგმო, მისად პატიჟად მზადესა. მის მეფისა წესი იყო თავი მისი ძვირად ფიცის და თუ ფიცის არ გატეხის, მასვე წამსა დაამტკიცის. ეს ეწყრომა მეფისაგან ვისცა ესმა ვინცა იცის, მან უამბო დავარ ქაჯსა, ვინ გრძნებითა ცაცა იცის. დავარს დასა მეფისასა უთხრა ვინმე ღმრთისა მტერმან, თავი ფიცა ძმამან შენმან არ დაგარჩენს იცის ერმან. მან აგრე თქვა უბრალო ვარ, იცის ღმერთმან სახიერმან, ვისგან მოვკვდე, ვისთვის მოვკვდე, მიიხვე დროს იგი ვერმან. პატრონი ჩემი აგრევე იყო წამოხვე შენოდეს. შენეულნი ვერ იდენი ებურნეს ტურფად შვენოდეს. დავარ მოსთქმიდა სიტყვათა რომელნი არ ამსმენოდეს. ბოზო შენ ბოზო რად მომკალ, ვეჭვ შენცა არა გალხენოდეს. როსკიპო ბოზო დიაცო საქმრო რად მოაკვლევინე, ანუ სისხლითა მისითა ჩემი რად მოაზღვევინე, არ ცუდად მომკლავს ძმა ჩემი რა გიყავ რა გაქმენევინე, აწ ღმერთსა უნდეს ვერ მიხვდე, ვის ესე დააშლევინე. ხელი მიჰყო წამოზიდნა, თმანი გრძელნი დაუფუშნა, დაალება დაალურჯა მედგრად პირნი მოიქუშნა. მან პასუხი ვერა გასცა, ოდენ სულ თქვნა, ოდენ უშნა, ქალმან შავმან ვერა არგო, ვერცა წყლულნი დაუშუშნა. რა დავარ გაძღა ცემითა, მისითა და ლურჯებითა წამოდგეს ორნი მონანი, პირითა მით ქაჯებითა. მათ კიდობანი მოჰქონდა, ეუბნეს არაჯებითა, მასშიგან ჩასვეს იგი მზე, ჰგავს იქმნა დარაჯებითა. ზღვითკე გაავლნეს სარკმელნი მაშინვე გაუჩინარდა. დავარ თქვა მქმნელი ამისი, ვინ არ დამქოლოს, ვინ არ და. ვიდრე მომკვლიდეს მოვკვდები, სიცოცხლე გასაწყინარდა. დანა დაიცა მოცაკვდა და ეცა გასისხლმდინარდა. რად არ მიკვირვებ ცოცხალსა მელახვარ და უსობელსა. აწ იგი მიყავ რა მართებს ამისა მახარობელსა. ზენა არ დამხსენ სიცოცხლეს სულთა დგმა და უთმობელსა. საბრალოდ ცრემლსა ადენდა უკლებსა და უშრობელსა. მე ვუთხარ დაო რად მოკლა? ანუ რა შენი ბრალია? რაც აქვმე ნაცვლად თვით რომე მისი ჩემზე დავალია. აც თავსა მისად საძებრად მივცემ სად კლდე და წყალია. სრულად გავქვავდი. შემექმნა გული მართ ვითა სალია. მეტმან ზარმან გამაშმაგა მომიკიდა ცხვრო და თრთოლა. გულსა ვუთხარ, ნუ მოჰკვდები, არას გარგებს ცუდი წოლა. გიჯობს გაჭრა ძებნად მისად, გავარდნა და ველთა რბოლა. აჰა ჟამი ვისცა გინდა ჩემი, თანა წამოღოლა. შევე, ფიცვლად შევეკაზმე, ცხენსა შევჯე შეკაზმული. 160 კარგი მოყმე ჩემსა თანა ხანდაზმული. წამომყვა და წამოვედი კართა გარედარაზმული. ზღვის პირს მივე ნავი დამხვდა, მე ნავე მან მნახა ზმული. ნავსა შევჯე ზღვასა შევე, ზღვასა შიგან გავალაგდი. არსით ნავი მომავალი უნახავად არ დავაგდი. მოველოდი არა მესმა შმაგი, უფრო გავეშმაგდი, რომ ეს სრულად მომიძულვა ღმერთსა თურე ასრე ვძაგდი. რომ მე დავყავ წელიწადი, თვე 12 გამეოცა. მაგრამ ისი მნახავიცა სიზმრივ კაცი არ მეოცა. თანამყოლი ყველა კაი ამომიწყდა და მე ხოცავ თქვი თუ ღმერთსა ვერ ჰკადრებ, რაცა სწადდეს აგრე ვყოცა. ზღვა ცურვა მომეწყინა მით გამოვე ზღვისა პირსა. გული სრულად გამიმხეცდა არ ვუსმენდი არც ვაზირსა, ყველა კაი დამეფანტა. დარჩომოდა რაცა ჭირსა, კაცსა ღმერთი არ გასწირავს ასრე მისგან განაწირსა. ერთაი ესე ასმათი და დამრჩეს ორნი მონანი. ჩემნი გულისამდებელნი და ჩემნი შემაგონანნი. მისნი ვერავცნენ ამბავნი ვერცა დრამისა წონანი. ტირილი მიჩნდის ლხინად და დინდიან ცრემლთა ფონანი.